გამარჯობათ, ეთერში ვარ, ისმის ჩემი ხმა. გიწამით მიკროფონი ჩადამჭა. ხო. Hello, ცირა. ისმის ხო ჩემი ხმა კარგად ეხლა სავარაუდოდ. ეხლა უკეთესად. აჰა. კი. Hi. კი ბატონო. მოკლედ გამარჯობათ, მე დავითი ვარ, ეს ქართველმენის არხი არის. აქ ყველაფერი კანადაზეა. დღეს მინდა გაგაცნოთ არაჩვეულებრივი ადამიანი, ქართველი ემიგრანტი, მცხოვრები ახალ შოტლანდიაში, ჰალიფაქსში, ნოვა-სკოთიაში. ცირა გამარჯობა და გიგზავნი მოსაწვევს. ერთი წამით აგერ. აბა ნახოთ რა გამოგვივა. ჩემი კარგად ისმის, ალბათ, კი. ჩანვარ? კი, ჩანხარ და ხმაც კარგად ისმის შენ გადასარევად. გამარჯობა, როგორ ახარ? გამარჯობა, კარგად. თავად როგორ ხარ? კაია, მადლობა. არაჩვეულებრივად გადასარევად. ჩვენთან 11 საათია დილის, ცირასთან ეხლა არის დღის 2 საათი. 2 საათი. ესე უბრალოდ რომ მასშტაბები გავაცნოთ, არა, შევახსენოთ. ქართველებს რამხელა ქვეყანაში ცხოვრობ. მოკლედ, ცირა დღეს ძალიან კონკრეტულად შეიძლება რაღაც დეტალებს ვერ ჩავღმოვდეს, მაგრამ ძალიან ზედაპირულად მოგვიყვება ზოგადად ნოვა-სკოთიის შესახებ, ცხოვრება, შემოსავალი, ჯანდაცვა, სპორტი, ბავშვები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცირა გთხოვთ, გისმენთ, დავიწყოთ. ვაფშე როგორ მოხდი, რა პროგრამით მოხდი, რამდენი ხანია ზოგადად კანადაში ხარო? ორიოდე სიტყვით მაგით მოახდინა რომ დავიწყოთ რა სურჩევ, რა პროგრამებს სურჩევ და თუა კიდე ეს პროგრამები აქტუალური. დავიწყოთ იქიდან როგორ მოვხდი. მოკლედ საქართველოში, კერძოდ თბილისში ვცხოვრობდი და მუშაობდი როგორც ბიზნეს ანალიტიკოსი, ანუ ტექნოლოგიების სფეროში. მინდოდა რაღაც ახალი. მინდოდა მეცადა რაღაც ახალი, განვითარება მინდოდა, რაღაცის შეცვლა მინდოდა, ასე ვთქვათ. როგორ ჩანს გამოგივიდა. კი. კი, ვინც ცდილობს და ვინც მონდომებულია და არ ნებდება, მე მგერა რომ ყველაფერი გამოსდის. კი, აუცილებლად, 100% ეგრე. ხო, ალბათ ერთი პირობა მქონდა, რომ მე მარტო ვერ წავიდოდი. რაღაცა ახალ იმას ვერს გარემოს შევსვლიდი მარტო, ანუ ჩემთან ერთად უნდა ყოფილიყო ჩემი მეუღლე და ჩემი შვილები და ეს იყო უფრო მასშტაბური. ანუ დაგეგმვა, განხორციელება, ყველაფერი გაცილებით მასშტაბური, გაცილებით რთული და დავიწყე ჯერ ინფორმაციების მოძიებით. პირველი სწორი ნაბიჯი რაც გავაკეთე და რასაც მივხვდი მალევე, რომ არავის არ უნდა დაუჯეროთ. ანუ რას ვამბობ? არა, რას ვამბობ, იცი? ყველას აზრი უნდა გაიგო და ასე ვთქვათ, მოირგო და ისე უნდა დაგეგმო შენი შესაძლებლობებიდან გამომდინარე. ანუ თუ ვინმეს გაუმართლოთ, ან თუ ვინმეს არ გაუმართლა რაღაცა მიმართულებით, ხო? ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენც აუცილებლად გაგიმართლებს, ან არ გაგიმართლებს. რა თქმა უნდა. ანუ შენ თავზე არ უნდა მიიღო პირდაპირ. ის სხვისი, ანუ ზოგი არერიდება მაგალითად, თუ თხოვ რომ რაღაც რჩევა მომეცი, შეიძლება ისე დაგარიგოს, რომ ცოტა ეჭვით შეგეპარო შენ შესაძლებლობებში. ასე იყო მაგალითად, თავიდან რომ ვეძებდი გზებს ამ ყველაფრის განსახორციელებლად. სააგენტო იყო სხვათა შორის, მითხრეს რომ შანსი არ გაქვს. ანუ მარტო კიო, მაგრამ გადაგიწყვით ეს უცებ? შანსი არ გაქვს და ორ თვეშიო ენის ტესტ ჩააბარებო C1-ზეო, აი შანსი არ არის, იმიტომ რომ რეალურად ახლა ინგლისურს ვიყენებდი სამსახურში, მაგრამ ასე სალაპარაკოდ ხო ყოველდღიური პრაქტიკა არ მქონდა.
ინგლისურს რაც შეეხება ბოდიში გაწყვეტინებ, ჩვენ რა ინგლისურიც ვიცით თბილისში და საქართველოში, არ ვიცით სხვა არ ეგუნა მეთქვა, განა არ ვსაუბროთ, მეც ტურიზმში ვიყავი ბოლო 7 წელი და ყოველდღიურად მქონდა აი პირდაპირ სალაპარაკო, მაგრამ იქ რო იცი, იქ სხვა არის და აქ რო ყველაფერი ინგლისურად არის, სხვა არის. ერთ-ერთი კიდე რასაც მე ურჩევ ხოლმე ყველას ვინც მწერსო, აი რას მირჩევრით დავიწყო, ყველაფერი გადადეთ აბსოლუტურად და პირველ რიგში ენას ჩაუჯექით. ანუ არ ვამბობ რომ არიცით. გაიღრმავეთ. ეგ არის პირველი რჩევა ჩემი. ენა უნდა ყველაფერი უნდა გადადო და ენას მიხედოთ რა. პირდაპირ პროპორციულად დამოკიდებულია თქვენ შემოსავალზე. აი არაკვალიფიციური სამსახურებია ბევრი სადაც ლიცენზიების სერტიფიკატები არ გჭირდება, მაგრამ ანაზღაურება კაია რა. აი არის ენა გჭირდება რა. ენის გარეშე, კანადა არ გამოვა რა. ინგლისური ან ძალიან მაგარი ფრანგული. თუ ფრანგული იცით, კვებეკში კი ბატონო, არ დაგჭირდებათ ინგლისური დაჟე ეგრეა საქმე რა. კაია თუ გეცოდინებათ, მაგრამ რამე ვიყოს არ დაგჭირდებათ. ბოდიში რომ შეგაწყვეტინე. არა, პირიქით, ანუ ძალიან სწორ რაღაცას ლაპარაკობ, იმიტომ რომ პირადად მე, რომელსაც მქონდა ასე თუ ისე შეხება პრაქტიკა დოკუმენტაციასთან, ინგლისურთან კავშირი, ანუ ყოველთვის რაღაცა ძალიან ისე ვიყენებდი, აქ რო ჩამოვედი, 2 კვირა მართლა ვერ ვიღებდი ხმას. ეგრეა ხო, კი. ზუსტად ეგრე ვიყავი. ზუსტად ეგრე ვიყავი მე. დაკომპლექსდი, რომ მეთქი ინგლისური არ ვიცი? კი, ეგ მართლა ეგრეა. ანუ მაგას ყველა გაივლის. ანუ არავის არ ეგონოს, მეც მქონდა ეგ კომპლექსები, რომ აუ მეთქი ეს არ ვიცი ინგლისური რაღაცებს მეუბნევიან და არ მესმის, რატო არ მესმის? მე რამდენი დიალექტი და ისინი არიან ემიგრანტები სხვადასხვანაირად გელაპარაკებიან. კი, ეგრეა. ანუ არ დაკომპლექსდეთ არავინ ენაზე, არ არის პრობლემა, ისწავლით. ნამდვილად. კიდე მეორე ის იყო, ასე ვთქვათ, წინაღობა, რომ გავაგრძელო იმ თემიდან, ანუ British Council-ში იყო სხვათა შორის კონსულტაცია გავიარე ბრიტანელ მასწავლებელთან და არ ვიცი ხა თავისი კურსის გაყიდვა უნდა და თუ რა იყო, არ ვიცი. არა, ორ თვეშიო შანსი არ არის მეთქი. ანუ ნოემბერში შევეხმიანე და თებერვალში უნდა ჩავაბარო, ნაყიდი მაქვს მეთქი. ანუ ესე გავაკეთე, ვიყიდე გამოცდა. ჯერ არ ვიყავი მზად. ხო და მეთქი 2 თვეში უნდა ჩავაბარო. მეთქი არ მაინტერესებს, უნდა ჩავაბარო. არაო, ვერაო. აი ამ 2 ადამიანის, ასე ვთქვათ, ჯიბრზე ვერ გეტყვი 2 თვე როგორი რეჟიმით ვიცხოვრე, ანუ სამსახური ხომ მქონდა, 2 შვილი მყავს და მეუღლე მყავს და ანუ საღამოს ვждებოდი გვიან ღამემდე და დილით ადრე ტესტებს ვაკეთებდი, გაკრული მქონდა ყველა ოთახში, გამოთქმები რაღაცა 1000 რაღაცა, რომ მუდმივად აი ამ იმაში ყოფილიყავი მომზადების თემაში. ჩავაბარე. შედეგიც აგერ არის სახეზე. ჩვენ ახლა საუბრობთ კანადაში ვართ, ერთმანეთს უყურებთ 3 საათის სხვაობით. ძალიან კაი. რა პროგრამით ჩამოხვედი და რამდენი ხანია რაც კანადაში ხართ? ხო. გაგრძელება მოყვა ის, რომ სწავლის მიმართულება ავირჩიე. ეს ის პროგრამა იყო კანადის შემთხვევაში, რაც გავარკვიე, უკვე აი პარალელურად რაც ენაში მომზადების პარალელურად, რომ მე შემიძლია მეუღლე და შვილები წამოვიყვანოთ ჩემთან ერთად, იმ შემთხვევაში თუ სწავლით წამოვალ. ან უნდა სამუშაო ვიზით წამოსულიყავი, ან სწავლის, მაგრამ სამუშაო ვიზა ცოტა უფრო მეტად რთულია, ცოტა არა მეტად რთულია, იმიტომ რომ გჭირდება რომ ვიღაცამ, ასე ვთქვათ, აი ესე დისტანციურად დაგიქირაოს, ელოდოს ძალიან დიდი ხანი სანამ შენ Welcome to Canada. კი ბატონო. თვეები გელოდოს, აი რაც არის, როგორი გამორიცხული, რომ საქართველოდან თვეები, ანუ არის გამონაკლისები, ნამდვილად არის გამონაკლისები, ვიცნობ გამონაკლისებსაც, მაგრამ ანუ მასიურად არ ხდება. კი. ერთი ეს გზა იყო ყველაზე აი ესეთი,
მოქნილი, ასე ვთქვათ, ლავირება რო შეგეძლო და მინდა გითხრა მოვასწარი, იმიტომ რომ მე ჩემ შემთხვევაში იყო პროგრამები, მაგისტრატურა, დოქტორანტურა და იყო კოლეჯის სადიპლომო პროგრამები და ამასაც მინდა შევეხო, მოკლედ რომ ჩვენთან კანადაში უნივერსიტეტში უფრო მეტად თეორიული დისციპლინები ისწავლება, რასაც უფრო მეტი თეორია ჭირდება და აი რასაც hands-on ეძახიან, ანუ პრაქტიკული გამოყენების პროფესიები უფრო მეტად კოლეჯებშია. ანუ აი როგორც პოსტსაბჭოთა ქვეყნებშია, რომ ჯერ კოლეჯია და მერე უნივერსიტეტი, აქ არ არის აი მოკლედ ესეთი მიდგომა. ეს მინდა ვთქვა. ყოველ შემთხვევაში ნოვა სკოშაში ესეა. აქაც ეგრე იქნება. ხო, ჩაობარე საკმაოდ ისეთ ნოვა სკოშასთვის საკმაოდ პოპულარულ და ისეთ კოლეჯში სახელიან, ასე ვთქვათ, და 2 წელი ვსწავლობდი IT პროგრამინგზე, ანუ პროგრამირების 2 წლიანი. ანუ აქ. აქ. ანუ 2 წელია, რაც აქ ხართ, ეგრე გამოდის? 2023 წლის ივლისიდან. ეგრე გამოდის რა. 2 წელი და რაღაცა. და შენ მიიღე, ანუ სწავლის ვიზა, სამუშაო უფლება გააქვს, ეს ახლა ისეთი სენსიტიური კითხვა. როგორ არის, იცი? სწავლასთან ერთად მე მაშინ უფლება მქონდა, რომ 20 საათი კვირაში მემუშავა, ანუ co-op work permit-იც ერთვოდა, ასე ვთქვათ, ამას. და როგორც ჩემ დეპენდენტებს, ანუ ჩემზე დამოკიდებულ პირებს, ჩემ მეუღლეს ღია სამუშაო უფლება, ანუ open work permit-ს რაღაცა. კი, ანუ ყველაფრის გაკეთებაში შენ მეუღლეს შენზე ძლიერი სტატუსი აქვს იდეაში, ეგრე გამოდის. კი. თავარი პერსონაჟი ხარ, რასაც გისმენ, შენ ხარ, შენ ჩააბარე და შენ წამოიყვანე ყველა, მაგრამ შენ გაქვს სტუდენტური ვიზა, ესე შეიძლება, ხო და? მქონდა, ეხლა უკვე მე ამასაც შევეხები, რა სტატუსში ვარ ეხლა. ოკეი, საინტერესოა ძალიან. მოკლედ, ესე ვიყავით 2 წელი, ბავშვებს თავიდან ვიზიტორზე იყვნენ ბავშვები და მალევე ვიზიტორებზე, ხო. მალევე student visa-ზე, ანუ სტუდენტურზე ასე გადავიყვანე და მოკლედ მოვჩი სწავლას და რა ხდება, როცა ამ გზას ირჩევთ. სწავლის შემდგომ, როცა გაიცემა უნივერსიტეტის ან კოლეჯის მიერ letter of completion, ამ წერილს და დიპლომს უტვირთავ IRCC-ს, ანუ საემიგრაციო სამსახურს და შეგაქვს სწავლის შემდგომი სამუშაო უფლებაზე. და 27 წელი ელოდები მაგას მე, ხო? ნახოთ, რამდენად 27 წელი იქნება. ანუ რა ხდება? 1 წლიანი სწავლის თუ 1 წლიან პროგრამაზე იყავი, 1 წლიანს გაძლევენ სამუშაო უფლებას. ოღონდ არ აქვს მნიშვნელობა მუშაობ თუ არა, ეგ აქვს კარგი. ანუ შეიძლება ეგრევე არ დაიწყო მუშაობა, მაგრამ გაძლევენ მაგის გარეშედაც. თუ 2 წლიანზე, აი რაშია ისა, თუ 2 წლიან პროგრამაზე აბარებ, მაშინ 3 წლიანს გაძლევენ სამუშაო უფლებას და ყველაზე პოპულარული ამიტომ 2 წლიანი პროგრამებია. ანუ open work permit-ს გაძლევენ 3 წელი. კი. ძალიან კაია. ეხლა ანუ მაგ სტატუსში ხარ, ელოდები. ველოდები, მაგრამ ნახე რა მოხდა, მოკლედ საემიგრაციო სამსახური არ გვაწყენს ხოლმე. სულ სიურპრიზებს გვიწყობს ხოლმე და 2 დიდი ცვლილება მოხდა, სანამ დავამთავრე და ჩემი ნერვებიც შეიწირა ასე. აბა მიდი. ერთი დიდი ცვლილება იყო, უცებ ნოემბერში გამოაცხადეს, რომ ენის ტესტი უნდა ჩააბაროთ თავიდან, რომ სამუშაო უფლება აიღოთ. და ამ ჩემ ენის ტესტს ვადა ქონდა გასული უკვე. ხო, თან იცი რა იყო, მე აკადემიური ჩავაბარე და ამათ არა, აკადემიური არა, ჯენერალი გვინდაო, ანუ ზოგადი ინგლისური გვინდაო.
კარგი, არ არის პრობლემა, მაგრამ არის დეკემბერი. მეთქი მერე ძალიან დიდი ამბავი იქნება გაზაფხულზე რიგები და რაღაცა და დავგეგმე და 28 დეკემბერს ჩავაბარე ეს ტესტი. ანუ რა პროგრამით ჩააბარე, ეგეც რო თქვა, self-pip კი. აქ თუ არის ვინმე და უნდა ამ მიმართულებით წასვლა, მოკლედ IELTS-იც მუშაობს, TOEFL-იც მუშაობს, მაგრამ self-pip არის ძალიან პოპულარული, ასე ვთქვათ. მე self-pip მაქვს ჩაბარებული. მართლა? მინდა გითხრა, რომ უფრო მარტივია. სხვები არ ვიცი, ამას პირდაპირ self-pip ჩავაბარე მათ. ხო, IELTS-ზე მარტივი იყო, ნუ ის კი იყო აკადემიური, მაგრამ მაინც. ეგ არის, რაც არის, ეგ არის. ეხლა გამოდის, რომ შენ მეუღლეს open work permit-ი აქვს, ის მუშაობს, მას აქვს მუშაობის უფლება, სადაც უნდა იქ დაიწყებს, შენ რაღაცებს კიდე ელოდები. მე ველოდები, მაგრამ ჩვენთან ერთად ჩემ მეუღლესაც განვუახლე და ბავშვებსაც და ანუ ყველა ერთად ველოდებით. მეორე ცვლილება, რაც შემოვიდა, იყო ის, რომ შენ არ შეგიძლია შენ ქმარს გაუკეთო ან source work permit-ი თუ არ მუშაობ. აუ, კანადის ბიუროკრატია, ეგ ცალკეთ მაგაზე ცალკე ვიდეო მინდა გადავიღო. ვისაც გონია, რომ აქ ყველაფერი აწყობილია და აი რაღაცას უცებ რო შეიტან და უცებ გაკეთდება, არა. ამ ხრივ დამეთანხმე გეხვეწები, რომ საქართველოს 10 თავით წინ ვართ. როგორ წინ ვართ იცის კანადაზე, აი რავი, ჩვენთან ფირმას რო დაარეგისტრირებ, რაღაც შპს LTD-ს რო გააკეთებ, მე მგონი ფასი არ მახსოვს, ნუ პირობითად 100 ლარი ავიღოთ. დაჩქარებული შეგიძლია 7 დღეში შეგიძლია 4 დღეში და 2 საათში შეგიძლია კომპანია იყოს. მორჩა გათავ, მე ანგარიშს გახსნი, აქ ეგრე არ ხდება ხალხი. არა, ვაფშე სხვაგან ვართ აქ. რაღაცა რო გაკეთდეს, იმდენი ინსტანცია უნდა გაიაროს, რომ მოკლედ ვინც აპირებთ კანადაში ჩამოსვლას და ვინც ხართ მაგათმა იცით, აქ ბიუროკრატიის ქვეყანაა რა, მოკლედ საბუთომანია. საბუთომანია და საკმაოდ იცი რა, მე მინდა ვურჩი იმათ, ვინც აპირებს ან ემზადება ამ გზის გასავლელად საქართველოდან. მე არ მინდა აღიქვას ვიღაცამ, რომ აი თვითონ არიან და გვაშინებენ და რაღაც. არა, არანაირად. მოდით, ცადეთ, ვისაც უნდა, რა თქმა უნდა, მაგრამ მორალურად და აი ყველანაირი გაგებით უნდა იყოთ მზად. ძალიან ბევრი დაბრკოლებისთვის. მე გეუბნებით პირადად ჩემი გამოცდილებიდან, იმიტომ რომ მე მივხვდი, რომ საქართველოში ცოტა რომანტიზებული მქონდა აქაური წარმოდგენები, რომელიც დამემსხრა ნაწილი. იმიტომ რომ საკმაოდ დამანარცხა და ასე ვთქვათ მიწაზე. ნერვები როგორ აქვს, დეპრესია ჯერ არა, თუ უკვე აი კიდე. გადავლახე, ამასაც ვილაპარაკოთ. კი. მოდი რა არის, იცი, ცოტა თემებს რო დავუბრუნდოთ, აი დავუშვათ აი ესეთი რაღაცა, რაც ძალიან სენსიტიური იქნება რა ყველასთვის, რა ეს ჩამოწერილი მაქვს მე ისინი. აი დავუშვათ, ჩვენ კალგარიში ვცხოვრობთ, დაუნთაუნში ვართ, საკმაოდ პრესტიჟულ აპარტამენტებში ვართ, შენობაში. ჩვენ ვიხდით ანუ იმის გადამყავს 22 2200 კანადურ დოლარს ყველაფერი შედის, ოროთახიანი ბინა გვაქვს, 2 საძინებლით უბრალოდ, 2 აბაზანით, მიწისქვეშა პარკინგი, ყველა utility ხო, utility როგორ აკართლა და კომუნალურები. ყველა კომუნალური შესულია, მოკლედ 22-ს ვიხდით, 2200-ს და მეც არაფერს არ ვიხდით. დაუნთაუნში ვართ, კარგ ადგილზე ვართ. აი ხა მოდი მაგას შევეხოთ, ვისაც შეიძლება პირდაპირ ნოვა-სკოშიაში უნდა ჩასვლა საქართველოდან, შეიძლება კანადაშია და სხვა პროვინციებიდან უნდა ნოვა-სკოშიაში და რაღაც ინფორმაციებს იძიებს. აი მაგათვის რო ვთქვათ, დავუშვათ ბინებს რო შევეხოთ რა, აპარტამენტები, ბინები, სახლები, აი რა ფასებია თქვენთან? მოკლედ. ძირითადად ერთ ოთახი, ერთ საძინებლი, one bedroom, two bedroom. აი ძირითადად მოწონადი რაც არის. ესე იგი, მეც ასე ვთქვათ, დაუნთაუნში ვარ, ჰალიფაქსის.
აქ ცოტა უფრო მეტია, მაგრამ მე ვიტყვი, მე ვილაპარაკეთ ზოგადად ჰალიფაქსის მასშტაბით როგორ არის. ნუ დაუნთაუნში ცოტა ემატება. ორგანებია, ხო. ხო, ესე იგი, ერთ ოთახიანი არის 1800-2000 კანადური დოლარი. 1800. ერთ ოთახიანი არა, ერთ საძინებლიანი ბოდიში. ხო. ერთ საძინებლიანი და ორ საძინებლიანი დაახლოებით არის 2250-2600. აი ესე, ამაში უმეტეს შემთხვევაში შედის გათბობა ზამთარში, წყალი და მომსახურება, რაიმე გაფუჭდა ან რამე სინათლეა გამოსაცვლელი, შესაღებია, ან მოკლედ აი ესეთი სამუშაოები. ნებისმიერი რაღაცა, მენეჯერი ონკანი გაფუჭდა რაღაცა, თქვენ მაგას არ აკეთებთ, მენეჯმენტი მოდის და აკეთებს. კი. ოკეი, დენს ავარაუდო და ინტერნეტს ცალკე იხდით? ცალკე ვიხდი, მაგაზეც ვილაპარაკებ. მოკლედ, ეგ დაახლოებით, იცი რა ჩამოწერილი მაქვს ერთი წუთი ჩავხედა, მოვემზადე დღევანდელი დღისთვის. მოკლედ, არის დაახლოებით კომუნალურები დაახლოებით 250-300, აი ყველაფერი ერთად. აი ეს ინტერნეტი, დენი, აი ეს წვრილი რაღაცები. პარკინგი შედის? ქირაში ზოგან შედის, მაგრამ ზოგან არ შედის, ვერ გაიგებ. მაგალითად, ჩვენ ქირას ვამატებთ $150 პარკინგზე. შიდა პარკინგი გვაქვს, ჩვენც, ანუ სადარბაზოდან, ანუ ჩვენი სართულიდან გავდივართ პარკინგზე, ასე ვთქვათ, დახურული სივრცეა, კი. აი, ჯამში ორი ბავშვი ყავს თუ არ ვხდები, ხო? თუ შემის, ხო? კი. ორი ბავშვი მყავს, ოღონდ ჩემთან ცოტა უფრო სხვანაირი ბინაა, ჩემთან ორი ბედრუმი არ არის. ჩემთან არის რაღაცა სხვანაირი დაგეგმარება, ცოტა ღია სივრცე არის მეორე ანუ იმისთვის, საძინებლისთვის, თითქმის living room-შია, ასე ვთქვათ რა. ბედრუმი არ ქვია მაგის თქმა მინდა. დენს ეძახიან, დენი. ხო, რაღაცა ძალიან დიდი ოთახია და ასე ვთქვათ, გატიხრული გვაქვს ეს, გამოყოფილი გვაქვს. და აი ოჯახს 4 ადამიანისგან თავის პარკინგით, ქირით, კომუნალურებით რა გამოგდით თვეში? ჩვენ პირადად იაფი გამოგდის, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, გადმოვიბარეთ ჩვენი მეგობრებისგან ეს იმიტომ რომ ეხლა რომ მოხვიდე და იქირავო, ალბათ ერთი $300-400 მეტი იქნება, ვიდრე ვიხდით. ჩვენ მაგალითად ვიხდით $1800. აუ, ძალიან იაფია, კი. შანსი მაგ ფასში ვერა. კალგარიში ეგ ფასებია რა, როგორ არის, იცი? $1800, $1900, $2000 შეგიძლია თუ ბედრუმი იშოვო. ოღონდ არ ვიცი ხა აი ნოვა სკოშიაში და ჰალიფაქსში როგორ განვითარებულია ეგ თემა. პირველი საცხოვრებელი, სადაც ჩვენ ვიყავით, ვიხდით $1500, 3 წლის წინ დავიწყეთ, ორ ოთახიანი, მაგრამ ერთი მინუსი ჰქონდა. სარეცხი მანქანა არ ჰქონდა ჩვენ იმაში, რა ქვია. ბევრს არა აქვს, ჩემთან არის მაგალითად. ანუ შედის, ხო, ანუ ძალიან მაგარია, ხო, ანუ ვინც არის, ხო, რო იცოდეთ რა, ვინც აპირებთ ჩამოსვლას, კანადაში ცოტა ესეთი თლათ კომფორტის მოყვარულები არ არიან რა, ანუ დაშიარებული არის ხშირ შემთხვევაში ბეისმენტში, 5 ან 4 სარეცხი მანქანა დევს ხოლმე და თავის გვერდზე თავის დრაიერები. დაშიარებულია რა, ეგეც ცალკე ფული ღირს, ბოლოს $4-ზე ავიდა თითო რეცხვა ჩვენთან და აი გარვიცი მაგის ფასები ჩვენთან, მაგრამ ქოინები და ზოგ შემთხვევაში ისენია, ბარათები, კი, და ჯამში რო დავთვალეთ $2000-ზე ყველაფერი აღდიოდა, იქ კომუნალურები არ შედიოდა და ეს ბინა იყო $200 მეტი და ყველაფერი შედიოდა და ადგილიც უკეთესია, ვხედით და და ვიშოვეთ რა. მოკლედ მე როგორც მივხვდი პლუს მინუს ჰალიფაქსი, კალგარი
ხო, თანაბარში თითქმის არიან. ერთნაირად არის. იცი რა, თავარი რაც მინდა რომ ვინმე თუ აპირებს გავაფრთხილო, რომ აი ამ რიცხვებს, რასაც ისმენთ, ეს არის როცა უკვე ცხოვრობ. ანუ თავიდან როცა ჩამოდიხართ, გაცილებით დიდი ხარჯია, ანუ დეპოზიტები არის საჭირო, როცა ნიუკამერი ხარ, დენზე დეპოზიტი გჭირდება, რომ შენ სახელზე გადაიყო, ანუ ხალხო ნიუკამერსებს გაგატყავებენ წინასწარ რო იცოდეთ. ნუ ინფორმაციას გაწვდით, ეგრეა ვეთანხმებით, ჩვენს გაგვატყავეს თავის დროზე. კი და ეს თანხარ ისე ხრებოდა და ისე ორთქლდებოდა ჩვენ მაგრამ რა არის იცი 6 თვის მერე დეპოზიტი რო დაბრუნდა და რო გიბრუნდება ეს თანხები ძალიან გრძნობ, კარგი შეგრძნება, კი. კი, მაგრამ გაითვალისწინეთ, აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ რადგან ნიუკამერი ხართ, რადგან თქვენ საკრედიტო ისტორია არ გაქვთ, აუცილებლად მოგთხოვენ გარანტიას, ასე ვთქვათ, ფულად გარანტიას, რომ შენ სადღაც არ გაიქცევი, არ გადააგდებ და ასე შემდეგ. ეგრეა, კი, დეპოზიტები. კი, ეგრეა, ჩვენს და ეს დეპოზიტები სხვათა შორის სხვანაირია. ვიღაცას თუ ბინაღილს $2000, ვიღაცამ შეიძლება $500 აქვს წესი, ну არ არის ბევრი. ზოგ შემთხვევაში, რაც ქირას იხდი, იგივე დეპოზიტი არის, ანუ security deposit. ჩვენთან ნახევარია. ხო, ანუ თქვენ შემთხვევაში თუ 2000 თუ 1800 შემთხვევა, ანუ $900 იქნება. ოკეი, ну ფასები მეტნაკლებად როგორც მივხვდი, ჰალიფაქსი, კალგარი ერთი და იგივე არის რა, როგორც გავიგე. პლუს მინუს რა. დღეს შეიძლება თქვენთან ძვირი იყოს, ხვალ შეიძლება ჩვენთან დავარდეს და ასე შემდეგ. ცირა სამსახურებს რო შევეხოთ, აი რითი ცხოვრობს ჰალიფაქსი? აი რატო გეკითხები? ალბერტაში მე ჩემ გამოცდილებას ვაზიარებ, მე რასაც უყურებ და დავდივარ და ვხედავ, ძალიან ბევრი ქარხნებია, მშენებლობებია, აი მექანიკს, აი ესეთი ვინც ხელებით მუშაობს, ვისაც აი მშენებლობა შეუძლია ველდერ, ანუ სვარკა ხო, აი შემდუღებელი, ეგენი აქ მუშაობს რა. შეიძლება რთულია სამსახურის მოვა, შეიძლება არა, ეხა მართლა გართულებულია, არავის არ ვაშინა, ვამზადებთ უბრალოდ, რომ ვინც აპირებს ჩამოსვლას, რო იცოდეს, რომ აქ არ არის ადვილი რა, აი აღარ არის ისეთი ადვილი. ადრე მარტივი იყო, რომ ჩამოვედი, იმდენი შემოთავაზება მქონდა, მართლა გეუბნება, ეს არ მინდა, ეს არ მინდა, სადღაც job fair-ზე ვიყავით კიდე, სადაც კომპანიებს გამოაქვთ თავისი ვაკანსიები და დადიხარ და პირიქით გეხვეწებოდნენ ისინი, რომ აი ამდენ, ეხლა აღარ არის ეგრე რა, მართლა აღარ არის, გართულდა. ხო, ანუ აქ მუშაობს კარგად ვისაც ხელებით რაღაცის გაკეთება შეუძლია რა. აი რაც გაყიდვებით და ის კი, მაგრამ აი საქართველოში რო ტურიზმი და ის არის, აქ არა. აქ ხელოსნები, აი ესე ვიტყვი რა, ნებისმიერი აი პროფილის ხელოსნები ალბერტაში კარგად მუშაობენ, შეუძლიათ დაწყება რა ნებისმიერ რაღაცაზე, ვისაც მანქანა ესმის და ასე შემდეგ. ჰალიფაქსი რითი ცხოვრობს? ჰალიფაქსი ცნობილია საზღვაო თემით, ასე ვთქვათ, არ ვიცი. უდიდესი პორტია ჩვენთან, როგორც სამხედრო, ასევე სამრეწველო და ასევე ტურისტული. საკმაოდ ისეთი მუშა ქალაქია ამ ხრივ. ახლა რასაც ლაპარაკობენ, მომავალი ტექნოლოგიური ჰაბი იქნება და შეიქმნება აქ, იმიტომ რომ უკვე რაღაცა საფუძველი ეყრება. და რაც შენ ახსენე ეს ველდერი, ანუ შემდუღებელი და ხელობა ძალიან ფასობს. პრიორიტეტში პირდაპირ გეტყვით, რაც არის საემიგრაციო პროგრამების პრიორიტეტში, ანუ მუდმივი ბინადრობის პრიორიტეტში. ოდიში გაწყვეტინებ, ანუ კარგად რომ clear რო იყოს რა ყველაფერი. შენ ახლა საუბრობ ჰალიფაქსზე, ნოვასკოშიაზე, რაც მან არის პრიორიტეტი. კი, ანუ ნოვასკოშიაზე, ანუ მე სადაც ვარ ამ პროვინციაზე და ხო, აქ არის პრიორიტეტში სამედიცინო მიმართულება,
და არის მშენებლობა. პირველი ორი კარპენტერი და medical field, რაც არის აი პირველი ორი პრიორიტეტი და შემდეგ უკვე ტექნოლოგიები და დანარჩენი მიყვება. ხო, ეს ძალიან აიცა ვიღაცა მოიწერა, იცი რა მაინტერესებს, თუ ვიქნები ინგლისურენოვანი აუდიტი, შემიძლია იქ ვიმუშაო ამ პროფესიით. რავი, ნოვა სკოშიაში ალბათ ლიცენზიების ისაღება მოგიწევს, როგორც სერტიფიკატი. ანუ კვალიფიციურ სამსახურს რაც ეხება, მე ახლა ალბერტაზე ვსაუბრო, შემდგომ დაამატე შენც ნოვა სკოშიაზე. კი შეძლებთ, ანუ ოღონდ რაც არ უნდა პროფესიონალი იყო, თუ ლიცენზიებს მოითხოვს ის სამსახური და სერტიფიკატებს, პირდაპირ ანუ თუ $40 საათში ლიცენზირებულზე შენ არ მოგცემენ მაგდენს. მოგცემენ სიტყვაზე $25-30 და მოწაფის სტატუსი გექნება. ანუ აქ როგორც არის, მე მაგ ფორმულას ვხსნი რა. მე გამოცდებს ჩააბარებ, არ ვიცი ახლა ერთწლიან კოლეჯს, შეიძლება რაღაც საათები ჩაგითვალ უნდა გაგინახევრონ. გამოცდების ჩაბარება მაინც ლიცენზიის აღება სერტიფიკატი იქნება თუ რაც იქნება, რაც სჭირდება იმ პროფესიას, აუცილებლად გამოცდებს ჩაგაბარებინებ რა. არ ვიცი ახლა ნოვა სკოშიაში განაგრძება თემა როგორ არის მათ. მოკლედ, აქ ძალიან უყვართ სერტიფიკატები. როგორც აქ. ძალიან უყვართ. პირდაპირ ვიტყვი, მე საქართველოში არ მიგრძნია ეს, რომ მჭირდება საერთაშორისო სერტიფიკატი, როგორც აქ ვიგრძანი და უკვე რაღაცა პროცესში ვარ, რომ კი ვისწავლე 2 წელი და კი რაღაცა ის მართლა ძალიან რთული 2 წელი გამოვიარე, მაგრამ დამატებით სერტიფიკატები ძალიან ჭრის, ხელფასები გაცილებით მეტია, როცა სერტიფიკატები გაქვს. და რაც შეეხება აუდიტს, თუ რაიმე საერთაშორისო ძალიან აი ყველგან მიღებული სერტიფიცირება აქვთ გავლილი, მაგ შემთხვევაში ალბათ შეიძლება შანსი გქონდეთ, იცი? ანუ გაჩნია როგორ თვალით შეხედავს დამსაქმებელი, მაგრამ აქ მიღებული განათლება მაინც რაღაც ჭრის. კი, ეგრეა. ნამდვილად ეგრეა. კი. ჯანმრთელობის, ანუ healthcare system, ეგ როგორ არის თქვენთან? დიდი ხანი გიწევდა ბავშვებზე ეს ჩვენთან არის Alberta Health Card. მედიცინა ბევრჯერ ვახსენე წინა ჩემს რილსებშიც, მედიცინა უფასოა. აი ხა პატარა პრობლემა მაქვს აქ მხარზე მარჯვენაზე. პრობლემაც არ არის რა, მაწუხებდა რაღაცა, ექიმმა დამინიშნა რაღაც X-ray და ultrasound-ი, მივედი გავაკეთე, არაფერი არ გადამიხდია. ეხა ეს ანალიზის შედეგები მზად არის ჩემი. დღეს მაქვს ჩვენი ლაივის მერე შეხვედრა ჩვენ ოჯახის ექიმთან და უნდა მომცეს დანიშნულება ან ფიზიოთერაპიას ჩამიტარებენ, მოკლედ რაღაც ოპერაციას დემოს გადავჭი, არაფერი სერიოზული არ არის რა. ხო, ესეთ რაღაცებში აქ ფული არ გეხარჯება. საქართველოში რო გეშინია ექიმთან მისვლა, რომ აი ხა იმ ხელა ბილს გამომიწევს, რომ სახლის დალომბარდება მომიწევს, აქ ესეთი რაღაც არ არის. სტომატოლოგიასაც კი ნაწილობრივ ფარავდა Alberta Health Card-ი. ოღონდ ჩვენ შემთხვევაში მე ვარ ჩამოსული QAF-ის პროგრამით, ჩემ შემთხვევაში მეუღლე არის ძირითადი ჩამომონიტორე, ჩემი მეუღლე უკრაინის მოქალაქეა და მე ვარ under this QAF program, ანუ უკრაინელებისთვის გათვალისწინებული პროგრამა. მე მარტივად მოვხდი. მე აქ კანადაში მარტივად მოვხდი, ისეთი გზები, როგორიც ეხლა არის გასავლელი, ეგ სირთულეები არ გამივიდა. მე რა ვამბობ ეს პირდაპირ, რაც შენ გაიარე და რაც სავარაუდოდ ხებმა გაიარეს, ეგენი ამცდა. მე პირდაპირ open work permit-ები მოგცეს ყველას. Visitor records ბავშვებზე, ახლა სწავლობენ და ასე შემდეგ. ხო და აი მაგ ჯანმრთელობას რო დაუბრუნდეთ, მაგ სისტემას როგორ არის? რიგები გიწევთ, რიგები არის აქ. რიგები არის და რატო არის? ან მაგასაც შევეხებ. მოკლედ, აქ დავიწყებ იქიდან, რომ არის MSI კარტი, რომელიც არის სახელმწიფო დაზღვევა, ასე ვთქვათ, პროვინციული თუ როგორც არის, რომელიც
ანუ მოზრდილი ხალხის, ანუ 15 წელს ზემოთ ხალხისთვის დენტალს არ შეიცავს, ანუ კბილები არ შედის. კბილების და სტომატოლოგია არის ცალკე რაღაც პროგრამაა, როგორც ვიცი. ხო, სწორია, აქაც არ შედის ჩვენ დამატებით ბარათები მოგცეს რა, რომ იმეებს ვიყენებით. დენტალ კარტები. ალბერტა ჰელს კარტი არ ფარავს სტომატოლოგიას მართალია. კი. და მოკლედ ძალიან კარგი დაზღვევაა, მინდა გითხრა, ოჯახის ექიმსაც ფარავს, ნებისმიერ ულტრასაუნდს, ანალიზები, რა ვიცი, არაფერი არ გადაგვიხდია დღემდე, რაც კი გაგვიკეთებია MSI ქარდით, თითქმის ყველგან ჭრის და მაგით დავდივართ, მაგრამ არის რაღაცები, მაგალითად, აი ჩემმოღლეს დაჭირდა რაღაც გარკვეული ეს ფიზიო, აკუპუნქტურა, ესეთი რაღაცა манипуляციები, რომელსაც უკვე გამოვიყენეთ არა MSI ქარდი, არამედ მისი სამსახურის დაზღვევა. და მინდა გითხრათ, სამსახურის დაზღვევები ჩვენთან ყოველ შემთხვევაში საკმაოდ კარგი პაკეტებია. დამსაქმებელზე ალბათ დამოკიდებული. ალბათ დამოკიდებულია სტარტაპში მუშაობთ თუ ისეთ დიდი გამოცდილების კომპანიებში, აი მაგასაც არის დამოკიდებული, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში პოზიციაზეც არის დამოკიდებული რაზე მუშაობ. ალბათობით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმის თქმა მინდა, რომ საქართველოში მასაჟი და აკუპუნქტურა არც ერთ დაზღვევაში არ შედის და ხო, მაგის თქმა მინდა, რომ აქ უკვე პოზიციურად და კომპანიის მიხედვით გააჩნია რა პაკეტი გაქვთ, ყველგან იქნება დიდი ალბათობით, უბრალოდ გააჩნია რა პროცენტულობით დაიფარება. ალბათ მაგას. ხო, სწორია, კი, მეც პირველად რო ჩამოვედი, ეგრევე ადვილად ნავთობზე მოვეწყე, ეხა შანსი არ აქვს, ნავთობზე მოხდე ძალიან რთულია და ჩემი დაზღვევა იყო, აი, ყველაფერს ჭრიდა რა, აი, ვაფშე ყველაფერი 100% მიფარავდი. ეხა მე სამსახურებს რო იცვლი, თითო სამსახურს თავის პაკეტები აქვს, ეხლა რაც მაქვს, მე დიდად კმაყოფილი არ ვარ. სტომატოლოგია მაქვს ძალიან აწეული მაღლა, ანუ თითო იმაზე რაღაც $2000 მიფარავს. სხვა დანარჩენი აკუპანქჩერზე, ფიზიოთერაპიაზე სულ სასაცილოდ $300 მან გამოყოფილი წელიწადში. არაფერი არ არის. ძალიან ცოტა. ხო, ამიტომ ამბობ დამსაქმებელზეა დამოკიდებული და შენს პოზიციაზე. ანუ ჩემს ზემოთ ვინც დგას ჩემს სამსახურში, მენეჯერები ვინც არიან, იმათ რო უთხარი, მე თქვენ არ მომწონს მეთქი ეს პაკეტი, თქვენ პოზიციაზე ეს არისო რა, ეხლა ჩემ პოზიციაზე სხვა არისო, ხო? ეგ ალბერტა ჰელს კარტის გარდა. აკიდეს და რომ ხო აი ეგ ეშლებათ კიდე ვიღაცამ კიდე მომწერა რომ აი ის ხო გაწევს დაზღვევას და სამსახურის დაზღვევა რა თქინდაო აი ეგ არის სხვაობა ალბერტა ჰელს კარტა გიფარავს ან პროვინციული კარტა იგივე ნოვოსკოშიაში გიფარავს ზოგად რაღაცებს ანუ ექიმს X-rays და აი რაღაცა სიტყვაზე გაწურთებს მიხვედი ეგენი უფასოა და მე უკვე თუ მასაჟი გინდა და აი აკუპანქჩერა ფიზიოთერაპია იმას არ გიფარავს, მე უკვე დანიშნულება გინდა და დანიშნულების საფუძველზე შენი სამსახურის. თქვენთანაც ეგრეა რა. ხო, და ბავშვებზე იმის თქმა მინდა, რომ დავამატო, დენტალი საკმაოდ კარგად ფინანსდება ნებისმიერი რაღაცა, რაც ბავშვს ეხება 15 წლის ასაკამდე. არაფერში არ ვიხდი, ჩემი შვილებისთვის, ან 15 წლამდე არიან ორივე. ანუ აი, რა ვიცი, პლომბი, წმენდა, გვირგვინები, არაფერში არ ვიხდი. და მაგას პროვინციული გინასწავლებს? კი. ჩვენთან გონი არა, ეგეთი რაღაც არა. ბავშვებზე ძალიან კარგი პაკეტია პროვინციულის. ძალიან კმაყოფილი ვარ, მაგის თქმა მინდა. ბავშვები რახანს ახსენია სკოლების და აი მე გამბავი ეგ როგორ არის მან კმაყოფილი ხარ უსაფრთხოება როგორ არის აი ბავშვების მხრივ რამე აი სპორტ სკოლის გარდა წრეები სპორტი როგორ ფასიანებია თქვენთან თუ
მთავრობა ფინანსებს ბავშვების თემას როგორ არის? იცი, ნუ აქ თქვენთანაც ეგრე იქნება, ალბათ არის გაჩნია პროვინციას 5-6 კლასის ჩათვლით არის elementary school. მერე junior high 9 კლასის ჩათვლით, მდე და მერე არის high. მოკლედ, რაც შეეხება სკოლებიდან დავიწყებ, ანუ junior high-ის ჩათვლით ძალიან იშვიათად რომ სახლში სამეცადინე მოიტანონ, ანუ იქვე მეცადინეობენ. ეს არის დედებისთვის, რა ვიცი, 64. მე რომ მახსოვს 126 სკოლაში დადიოდნენ ჩემები და რა დღეში ვიყავი. დამავიწყდა, ის ტანჯვა დამავიწყდა მართლა არაფრით არ გეხება, მშობელს არაფერი, მშობლებსაც კი არ ვიცნობ. დაიჯერებ, მშობლებს არ ვიცნობ. ეგრეა, აქაც იგივე სისტემაა, აქაც ეგრეა. კი. და რაც შეეხება წრებს, როგორ არის? ანუ აქ არის საზოგადოებრივი ცენტრები, ზოგადად ნიუკამერებისთვის და რა თქმა უნდა ბავშვებსაც ეხება, YMCA-ია და iSense-ია, ესეთი ორი ძირითადი, ალბათ კიდე არის რაღაცები, მაგრამ ესენი ვიცი. ვისაც არ აქვს საშუალება დაბალშემოსავლიანია, შეუძლია მათ წრეებზე ჩაწეროს, ცოტა ისეთი wait-list-ებია, ცოტა დიდი რაოდენობის ჯგუფებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სპორტული აქტივობები არის, ანუ არის ინფრასტრუქტურა აქვთ კარგი და ჩვეულებრივი აქტივობებია, მაგრამ თუ ცოტა უფრო პროფესიონალური დონე გინდათ, თუ უფრო რაღაცა ცოტა სერიოზული დონე, მაშინ რა თქმა უნდა ღირს და აქ კიდე იყოფა ორ ნაწილად, ანუ არის ჩვენ მაგალითად ჰალიფაქსის რეგიონალური ცენტრის მიერ დადებული სპორტული აქტივობები გვაქვს ხოლმე, ეხება ჰალიფაქსს და ჰალიფაქსის ირგვლივ მუნიციპალიტეტში რაც შედის იმ ქალაქებს. როგორი რაღაცებია, იცი? იხდი სიმბოლურ რაღაცა თანხებს. მაგალითად $35 თვეში, $55. რაში იხდი მაგ თანხას? რო სპორტზე დადიოდნენ? სპორტზე რო დადიოდნენ და კვირაში რაღაცა ორჯერ აქვთ ან ერთხელ არ ვიცი, გაჩნია აქტივობას და ყველაფერია კარატე, ჩოგბურთი, კალათბურთი, ფეხბურთი, დრამის კურსებიც არის, ანუ აბსოლუტურად აი სპორტის გარდა კიდე სხვა რაღაცებიც, ბალეტი, რა ვიცი. თავარი სპორტი დაგავიწყდა, გამოგჩა კანადის პირნომერი. ჰოკეი არ შედის, იმიტომ რომ ამაში არ შედის, იმიტომ რომ ეს არის ნახევრად პროვინციის მიერ და მუნიციპალური ამბავია, ისეთი დაფინანსება არის რა ნაწილობრივი, რა სუბსიდირებულია. და ჰოკეი ცოტა ძვირი სპორტია აქ, ცოტა არა, კარგად ძვირი სპორტია, იმიტომ რომ მარტო ეს ჩაცმულობა ეს ყველაფერი ხო, ეკიპირება იმდენი ღირს, რომ რა ვიცი. ხო, და ისე თუ აი ამ პროგრამის გარეშე მიიყვან, დაახლოებით ალბათ თვეში $250-დან $500-მდე ჯდება. საკმაოდ ძვირია. საკმაოდ ძვირი. კი. კარგი, მოდი რას შევეხოთ, იცი? რაც მთავარია, რაც ბევრისთვის ესეთი რთული იქნება რო გადმოვა, კლიმატი. იმიტომ რომ ჰალიფაქსის კლიმატი და კალგარის კლიმატი ჩემი აზრით ძალიან უნდა განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან. მაქსიმალ ყველაზე მინიმალური ტემპერატურა ამ 3 წლის განმავლობაში რაც აქ ვართ, მე ანუ ჩემს მანქანაზე დისპლეიზე იყო -41 ვიმეორებ. -41. ბევრია ძალიან. კი. ეგეთი ზამთარი ჩვენთან არ არის ინდიაში, აი თებერვალი, იანვარი რაღაც აი 1-10 დღე დაიჭერს ხოლმე, რომ აი -30 რო სტანდარტულად არის რა. ზოგადად
-20, -15, მაგრამ თუ ქარი არ არის, აი მაგას მინდა გავუსვა ხაზია კალგარიში რა. თუ ქარი არ არის და აქ ჩვენთან ძირითადად სუმზიანი ამინდებია რა. ეხლა რაღაცას ვიტყვი, ჩემთვის შოკი იყო ეს რა, რომ ჩამოვედი. მაიკები -10-ში, -15-ში მაიკები დადიან აქ გარეთ. არ ხუმრობ, მაგრამ ჩვეულებრივი მოვლენა ქუჩაში გახვიდე, შეფუთული კაშნით, ქუდით, გრძელი პალტოთი ანიმითი და ვიღაც ტიპი ჩუსტებით მოტასაობს, შორტებით მოტას, შეიძლება კაპიშონი ქონდეს, მაგრამ შორტებით იყოს. ან შარვალი ქონდეს და მაიკით იყოს -15-ში. ჩვეულებრივი მოვლენა, აი ერთ ორს კი არ დაინახავ. დადიან რა ეგრეა რა. თუ ქარია, მერე ვეღარ დადიან. ქარი და ყინვა მაგრად უთხოვს რა. მერე კიდე ჩვენ შინუკი გვაქვს, შინუკი არის რა. თბილი ქარის მასა, ეს ეძახიან, წყნარი ოკეანიდან მოდის, ვანკუვერის მხრიდან მოდის და ერთ ღამე შეიძლება -27 იყოს და ის ქარი ამ ღრუბელს, ამ სიცივეს წაიღებს იქით თქვენსკენ, აღმოსავლეთისკენ, მეორე დღეს იღვიძებს და შეიძლება +2 იყოს. აი ესეთი დიდი ჯამპები გვაქვს რა. ჩვენთანაც არის გააჩნია ოკეანიდან რა მასა მოდის ჰაერის. თუ თბილია უცებ დათბება და მეორე დღე შეიძლება რაღაცა მინუს დაარტყას, იმიტომ რომ რაღაც შეიცვალა. ჩვენთანაც არის იდეაში ეგ. თქვენთან არის მე მგონი თქვენთანაც არის ხა აქ თუ არის თქვენთანაც იქნება შენობებს შორის შუშის ხიდები. არის დაუნთაუნშია ჩვენთან, კი. ჩვენთანაც დაუნთაუნშია ძირითადად. კი, რო ოფისებიდან გარეთ რო არ გავიდნენ და შენობებით რო გავიდნენ ერთმანეთში. კი, ეს იყო საინტერესო ჩემთვის და ძალიან ისეთი, რომ ვაუ, რა მაგარია, იმიტომ რომ waterfront-ზე ჩემგან მოკლეზე შემიძლია 3 წუთში ჩავიდე, როცა არის სადღაც კილომეტრამდე. რა ხელამანძილს კვეთავაზე ხარ. ანუ ძალიან მოკლეზე ჩადიხარ, აი ამ იმითი. რა ქვია. ზამთარი როგორ არის თქვენთან? ზამთარი, აი გეტყვი, თვითონ იმაზე შეიძლება აჩვენებდეს -10, ანუ -10, -11 იდეაში არ ცდება. ისიც როდის იანვარი, თებერვალი, აი დეკემბერი საერთოდ არ არის ცივი. რა გაიამინდებია თქვენთან. კი, ძალიან აი mild-ს რო აი რბილი და ისეთი კლიმატია, კარგი, შეიძლება ბოტასებით და აი არათბილი კურტკით იარო, რა ვიცი, ახალწლამდე. მაგრამ აი რო იწყება სადღაც შუა იანვრიდან, ალბათ შუა მარტამდე არის ძალიან ცუდი შტორმების პერიოდია, snowstorm-ებს რასაც ეძახიან და ჩვენი ჰალიფაქსი არის ცოტა უფრო ქარიანი. იმიტომ რომ სანაპიროზე ვართ, ანუ და ყველგან ტბებია, ანუ თვითონ ნოვასკოშაში წარმოიდგინე, სადღაც მქონდა რამდენი ტბა არის ჩვენთან 1000-ზე მეტი ტბა. თქვენ უფრო წყლიან ადგილზე ხართ. ტბას რო თავი დაანებო, მე რუქაზე რაც ნახე, ნოვასკოშია თქვენ ხო პირდაპირ ატლანტიკურ ოკეანეზე ხართ. კი, ანუ ასე ვთქვათ, ნახევარკუნძულივით არის. ანუ ოკეანეშია ფაქტიურად. კი, გამოყოფილია. დღეს უყურებდი ზუსტად მაგას, მე ესენი ცხოვრობენ კარგად და იმათ პირდაპირ ოკეანეზე. ანუ პირდაპირ ხო პორტი გაქვთ ესე იგი, პორტთან დაკავშირებული ძალიან დიდი პორტი გვაქვს. ხო, და იცი რა არის? აქაურებმა იციან ამის თქმა, რომ ჩვენ ვიხდით ამის საზღაურსო. აი ამ ხედების და ამ სილამაზის საზღაურსო, იმიტომ რომ შტორმები, რაც კი ახლოს ჩაივლის ყველაფერი, ასე თუ ისე რაღაცნაირად გავლენას ახდენს ხოლმე. დიდი ხანი არ ყოფილა დიდი შტორმი. ალბათ იკეტება ხო რაღაც მაღაზიები, კაფეები, რესტორნები. სამსახურები და ისანი სკოლა, უნივერსიტეტი, კოლეჯები, ყველაფერი იხურება. თუ ვთქვათ დილით 6 საათზე დააფიქსირეს, რომ freezing rain-ია ან freezing რაღაცა
იმიტომ რომ თუ თოვს და თოვლი თუ დევს და freezing rain-ი წამოვიდა, მორჩა, ისე მოიყინება, რომ აი, არ ვიცი, სასწაული ხდება. ოკეი. ცირა, ისე სწრაფად გავიდად, რომ 15 წუთი დარჩა, მერე გაითიშება ეს და მეც მოდი აი კიდე შევეხოთ რომელ თემას. აი სოციალური ცხოვრება და მეგობრები. აი რა გაგიჭირდა რო ჩახვედი, ვინმე ყავდა? ადვილად გემეგობრებიან კანადელები? ნუ, იქიდან დავიწყოთ, რომ ჩამოვედი მე ჩემი ქართველი, ასე ვთქვათ, ახალშეძენილი მეგობრები მყავდა. ადრე ვცხოვრობდი, ესეც მინდა აღნიშნო სიდნეში, ანუ კეი-ბრეტონის კუნძულზე. ეს არის კუნძულზე, ასე ვთქვათ, ეს ეძახია. და იქ მყავდა და მყავს ახლაც ეს მეგობარი, ერთი ქართველი, აქ ცოტა უფრო მეტნი ვართ. ჰალიფაქსში, მაგრამ რა მინდა ვთქვა, ძალიან, ასე ვთქვათ, nice და ძალიან ზრდილობიანი ისეთი ხალხია, ანუ არაფერს არ გაგრძნობინებენ, უცხოობას და ესეთ რაღაცას ვერ იგრძნობ, იმიტომ რომ ყველა გიღიმის, ყველა კითხულობს, განსაკუთრებით იქ, სადაც ადრე ვცხოვრობდი, იქ უფრო რაღაცა ძალიან სალმიანი გარემო იყო. ხო და რა მინდა ვთქვა, ცოტა უჭირთ, ასე ვთქვათ, აი ესეთი მყარი ურთიერთობები. თვითონ ჩვენთან კი არ უჭირთ, თვითონ ზოგადად რაცაც მე ვაკვირდები, ჩვენ რა მეგობრობაც გვჩვევია ქართველებს. ჩვენ როგორი მეგობრები, ბავშვობის მეგობრები ხა ჩვენს ყავს. ნუ აი როგორ ვართ შეზრდილები და როგორ ერთად გაზრდილები და რა ვიცი, ერთმანეთზე მზედამთვარე ამოგვდის მართლა, ესე არ არის, კი, მე შევარდე, რომ აქ ექსოციუმი არ არის, აქ მეგობრობას ცოტა სხვანაირად. და იცი რა, თავიდან მოლოდინები მქონდა, რომ რაღაცა მეგობრები მეყოლებოდა, ეს რაღაცა, მაგრამ რო დავაკვირდი თვითონ ამათ ბუნებას, კი, ძალიან ცდილობიანები, ძალიან კარგები არიან, კარგად კომუნიცირებენ შენთან, ვერაფერს ვერ შეატყობ, თუნდაც რო არ მოწონდე ადამიანს ვერ შეატყობ. კი, 100% გეთანხმები, კი, ეგრე. მაგრამ აი არ უნდა ელოდო მისგან მეგობრობას. რაღაცა ზღვარები აქვს რა, რომ აი მისიქით სახში დაპატიჟება აქ არ მოსულა. არა. არ მოსულა, აი ვინც ხართ, ვინც აქ არ ხართ ეხლა და ვინც საქართველოში ხართ, ვინც აპირებთ ჩამოსვლას. მთელ კანადაზე საუბარი რთულია, აქ რეგიონებად უნდა დაყო და ისე ისაუბრო, ალბერტაში ეგრეა, აი ნოვასკოშიაში ეგრე ყოფილა. არ გიშვებენ რა ძალიან ახლოს რა. იცი რა, გააჩნია ცენტრალურ ქალაქებში ალბათ არ არის. უფრო პროვინციულ მხარეებში უფრო მეტად ისეთი შეიძლება ვერაფერს ვერ ვიტყვი, შეიძლება. ხო, აქაც ეგრეა რა, ჩვენც რო ჩამოვედით, აი სულ ვცდილობთ, რომ ვეღაცა იყო. ქართულ დიასპორას რაც შეეხება, წეღან ახსენე, ბევრი ვართო. ხშირად იკრიბებით? ბევრი არ ვართ. შეიძლება არიან კიდევ ვიღაცები, რომელიც არ ვიცი, მაგრამ მე ზოგადად და ანუ ვისთანაც ახლოს ვარ, ასე ვთქვათ, ვინც ასე ვთქვათ, როგორც ესეთი შეკრულები ვართ ყოველდღიურობაში. ამათ ისეთი განრიგი გვაქვს, რომ ასე ყველასთან ვერ გვექნება ურთიერთობა, ასე ვთქვათ. ვართ რამდენიმე ვინც ასე ვთქვათ, კარგად გრძნობთ ერთმანეთთან თავს. რა თქმა უნდა, ყველას მივესალმებით, ყველას ვუსურვებთ წარმატებას და გამართლებას, მაგრამ ნუ ყველასთან ვერ იმეგობრებ. ეს საქართველოშიც ესეა? რა თქმა უნდა. ეგრეც არის და აქაური ცხოვრების რითმიდან გამომდინარე, აქ ცოტა სხვანაირად არის რა. ისე ხშირად შენ ვერ ხვდები შენ მეგობრებს, რომც გინდოდეს, იმიტომ რომ მეორე დღეს 6 საათზე უნდა დგეს ავარაუდოთ, იმიტომ რომ კანადაა და ყველაფერი იწყება ძალიან ადრე, 7-ზე 6-ზე უკვე მე მუშაობ, სადაც მუშაობ, ჩემი სმენა იწყება დილის 6 საათზე. 6 საათზე უნდა ოფისში ვიყო მე უკვე, ანუ 5:30-ზე ვდგები. Hi, it's Canada.
აი და შესაბამისად საღამოს უკვე რომელ საათიც არ უნდა მოხვიდე დაღლილი ხარ და უკვე აღარ გაქვს თავის ნუ ათას 9 საათიდან უკვე ჩათვალე რომ ძილისთვის ემზადები 9-დან 9 უკვე გვიანია აქ 9 უკვე უკვე გვიანია. ზამთარში 6-ის მერე უკვე ყველაფერი კვდება მან და არ ვიცი ხა როგორ აი რა მინდოდა მეკითხა ექიმთან მივდივარო დღესო რო ახსენე შანსი არ არის შაბათ კვირას რა ვიცი რა უნდა დაგემართოს რომ ექიმთან მოხვდე აქ შაბათ კვირას არ მუშაობენ ძირითადად არ მუშაობენ და ეხლა დავფიქრდი მაგაზე მეც არ ვიცი მაგრამ ეთყობა ეს კლინიკაა რომელიც მუშაობს და Google-ში მაქვს ნანახი 4 საათამდე მუშაობენ მე მაქვს მოკლე დღე აქვთ ხო მოკლე დღე აქვთ და ზოგადად არ მუშაობენ ეს კლინიკა მუშაობს არ ვიცი რატო ფსიხები არიან ფსიხები არიან ნაზი არა რატო ხო ემოციური მხარე რა იყო შენს აი რა გაგიჭირდა რო ჩამოხვედი აი პირველი 2-3 თვე რო გაიხსენო პირველი 6 თვე რო გაიხსენო აი რას უნდა მიაქციონ ყურადღება ახლა ნიუკამერსებმა ახალმა ჩამოსულებმა პირველი რაც როგორც კი გამოვედი აეროპორტიდან თვალში მეცა არის მასშტაბი თბილისის მერე ეს მასშტაბი იყო ღმერთო ჩემო რამხელა აი ეს მქონდა რაღაცა ესეთი რეაქცია და რა იყო იცი საქართველოში და თბილისში ნუ მიჩვეული ვართ ქვეითებისთვის ძალიან ბევრი ადგილებია აქ ნაკლებად აქ ასე ვთქვათ მანქანა თუ არ ყავს ახარ ადამიანი არ აკაც კი ზუსტად აკაც ეგრეა მანქანით გადაადგილდები ყველგან. ეხლა ცენტრალურ ქალაქებში უფრო არის ეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ჩვენთან მაგალითად ფერია ძალიან განვითარებული, იმიტომ რომ 2 კუნძული ვართ, ხიდით დაკავშირებული და გადადის გადმოდის ეს ფერი. შენი ხმა გაითიშა არ მესმის შენი ხმა. მესმის. აი, ეხლა კი. ძალიან კარგად მუშაობს, მაგრამ ნუ რა გითხრა ანუ უფრო პროვინციულ ქალაქებში ნაკლებად. მანქანით ყველა და პიკაპებია ძალიან მოდაში. პიკაპები სამყაროში ვართ, აქაც პიკაპები. თან როგორი პიკაპები, რო თბილისში რო ეგ პიკაპი ქუჩაში დაინახა, აუ რამხელა და რა უნდა ქუჩაში ამხელა მანქანით იტყვიდა. მარშრუტკების ხელაა თითქმის. აქ იკარგება, აქაურ გზებზე ეგ მანქანები, თბილისში რო გვედიდება, აქ იკარგება. ხო, და ძირითადად იმიტომ ყავთ, რომ ნუ ერთი თუ ასე ვთქვათ, ცოტა უფრო შეძლებულები არიან, ერთი პიკაპი და ერთი სედანი ყველას ყავს. აუცილებლად, კი. აქაც იგივე, ანუ კანადელებად რჩებიან ალბერტაში და ნოვასკოშიაში. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა, უცებ რო თქვა, რა რჩევებს მისცემდი ახალ ჩამოსულებს კანადაში, ან ვინ სხვა პროვინციაში და შენთან უნდა ჩამოსვლა. აი უცებ რო თქვა, ძირითადი რჩევები რა უნდა გაიჭიროს. ნოვასკოშაზე, რას ვიტყვი ხა მოკლედ, აქ ყველაზე ისეთი გზა ჩამოსვლის არის მუშაობა სწავლა. მაგრამ სწავლის მხრივაც ეხლა უკვე ახალი კანონია, ოჯახის ჩამოყვანა თუ გინდათ, მაგისტრატურა, დოქტორანტურაზე უნდა ჩააბაროთ, სხვას კოლეჯს უკვე შანსი არ აქვს. გართულდა. იყო რაღაცა ისენი, რომ ტურისტულად ჩამოდიოდნენ და მერე ცვლიდნენ სტატუსს. ეგეც გართულდა უკვე. ჩაბარებას გულისხმობ? კი. და ესეც რაღაცა ცოტა გართულებულია, ცოტა უფრო რთულად განიხილავენ, თუ საერთოდ გაუქმებულია, არ ვიცი, იმიტომ რომ არც მქონია შეხება. მე პირადად ჩემი გამოცდილებიდან თუ გინდათ რომ კვალიფიციურ სამსახურში იმუშაოთ, თუ გინდათ რომ აი ესეთ მალე კარგანაზღაურებად პოზიციებზე იყოთ, ჩემი ირჩევა რომ უფრო ცოტა უფრო
დიდხნიან ვადაში მოგიწევთ ლოდინი და დაგეგმვა, მაგრამ მუშაობა სწავლა უფრო მისაღებია აქ ჩამოსვლისთვის, ვიდრე სხვა გზები. ნაკლებს იწვალებთ, ასე ვთქვათ, ამის თქმა უნდა. კი, ან ნებისმიერ ლეგალური გზა ჯობია ყოველთვის არ არის. წვალებას რას გულისხმობ? აი ბიუროკრატიულ რაღაცებს, თორე ასე ადვილი არც ეს არის. აქაც ბევრი ბარიერებია გადასალახი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სწორად წესიერად თუ მიყვები ამ გზას, მიიღებ შედეგს და ეხლა ნახე, გაგვეთიშება სავარაუდოდ, იმიტომ რომ ამას ავტომატურად 1 საათზე მეცვერა. თუ გაითიშება, ერთი მთავარი შეკითხვა დამჩა, ისევ ჩავთავ რა და 5 წუთი რო იმას უნდა დავამატოთ. შენ თავს აი ხარ 3 წელი არა 2 წელიწად ნახევარია მანთხარ. ხელახლა რო გადიოდი ამ ეტაპს, რას შეცვლიდი, ანუ ნოვასკოშიას აირჩევდი, ანუ თუ ყველაფერს ისე გააკეთებდი, როგორც გააკეთე, ანუ რას შეცვლიდი, რას რომელ გზას აირჩევდი რა. შენი თავი რო დაინახო ისე 2 წლის უკან. რამე დიდი შეცდომა დაუშვი, არ დაგიშვია, სწორედ მიდიოდი. არა, ერთადერთი უკეთესად მოვემზადებოდი. რაში? მორალურად. მორალურად კი. მორალურად უკეთესად მოვემზადებოდი, იმიტომ რომ ის სხვა მხრივ ძალიან კარგად ვიყავი მომზადებული. უბრალოდ აი ამ პირველი და მთავარი არის რომანტიზება არ გავუკეთოთ არაფერს, რაც არ უნდა რაღაცა ის American to Canadian dream კონდეთ. არ არის ეგრე, არა. არ არის dream, არ არის. ეს მოდის ძალიან დიდი შრომის, ძალიან ბევრი ღამეების თევის და ბევრი ცრემლების ხარჯზეც კი. ზუსტად ეგრე არის, გიერთდები მაგ სიტყვებში, ცრემლიც დამიღვრია აქვს აქ და მარტივად აქ არაფერი არ კეთება. სულ უნდა იმუშაო, შენ თავზე უნდა იმუშაო, უნდა განვითარდე. სამსახურის გარდა ჰობი უნდა აირჩიო, უნდა იმეგობრო, უნდა გახვიდე, გაიცნო ახალი ხალხი და ასე შემდეგ რა. აი ესე მარტო სამსახურის სახლი დაიღუპებით რა, ეგრე არ გამოვა რა. კი, აი მაგ რუტინაში თუ ჩაერთვები ძალიან რთულია. ერთ რაღაცას დავამატებ თუ არ ისა. თუ გაითიშა დაითიშა. ხო, მოკლედ აქ არის ძალიან ტრენდული meetup-ი. თუ იცი ესეთი აპლიკაცია. დაიცა ბოდიში 1 წუთი უნდა გავთიშო მე, იმიტომ რომ მე ვეღარ იმასზე ვეღარ დავამახსოვრებ რა ამას. ეს რილსად უნდა ავტვირთო და ხელახლა ჩავთავ ახალს. კარგი. ბოდიში.